საკანონმდებლო ორგანო სამოქალაქო კოდექსში შესატანცვლილებებზე მუშაობს, რომელიც საპოლიციო გამოსახლებას ეხება. Კერძო საცხოვრებლიდან ან სხვა დაკავებული სადგომიდან გამოსახლება მხოლოდ სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე მოხდება. Რას ითვალისწინებს მოქმედი ნორმა და რას გულისხმობს საკანონმდებლო ინიციატივა, გაიგეთ ერთ საათში ქრონიკაში 11-ზე. საცხოვრებლიდან ან სხვა დაკავებული სადგომიდან იძულებითი გამოსახლება შეიძლება მოხდეს მხოლოდ სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე. Აი ეს არის ამ კანონპროექტის არსი. Ფიქრობთ რომ ეს საშუალებას მოგცემს ყველა ადამიანის უფლება იქნეს დაცული, თვითონ იმის ვისი გამოსახლებაც უნდა მოხდეს, შესაძლებლობა იქნება სასამართლოს წარადგინოს კონტრარგუმენტები თუ რატომ არ უნდა მოხდეს ეს, ანუ იყო რაიმე დარღვევა თუ არა.